იმიტომ რომ შეიძლება ვიხილოთ სესების რაოდენობასა და თვიურ დანახარჯს შორის დამოკიდებულება. ნახეთ, თითეული რაოდენობის შემთხვევაში რა არის თვიური დანახარჯი. ისფერ ხაზით გამოვსახეთ საცდელი გეგმა, ხოლო ნარინჯისფერით წერტილოვანი ხაზით - ძირითადი გეგმა. მე მგონი ეს გახსოვთ. და ეს არის რა? ეს არის ერთგვარი ჩვენი მიზანი, რომ გამოვიკვლიოთ თუ როდის გვვაძლევს ერთსა და იმავე დანახარჯს ორივე გეგმა. ანუ როდის გადაიკეთება მათი გრაფიკები. სათელი გგ მის დროს წინასწარ არაფრის გადახდა არ გიწევს ესე იგი ოპერატესობა არის დასაწყისში იმიტომ ნულის ვისწებთ და შემდეგ ყოველი 1 დასტრებით დასტრებისას ვიხდით 12 ლარს ანუ ყოველი მომდევნო დასტრება 12 ლარით ზრდის ჩვენს გადასახადს ანუ ალალთი ისევ 12 თ ისევ 12 რამდენჯერაც მოიმატებთ იმდენჯერ 12 ლარით მეტი გვექნება გადასახადი ხო, ძირითაд kegmaში 20 ლარი თვითცხებდთ ყველა ვარიანტიში, დასტრების garašetს, თუმცა შემდეგ უფრო ნელავ ზრდის გადასახაც, უფრო დახრილი არის გრაფიკი, ناقલેები უпростоრო დახრილობა გრაფიკის. ანუ იზრდება 8 ლარით თვითონ დასტრებაზე. ნანეჯისფერ უფრო მაღლა იწევა, მაგრამ ناقલેვა დახრილია და ამიტომ უეჭოთად ეს გრაფიკები გადაიგვეთებიან. და ისინი იკვეთებიან გარკვეულ წერტილში, ეს არის ის წერტილი. მაგრამ რა არის ეს გადაკვეთის წერტილი რომ გავიგოთ თვალის ზომით და უბრალოდ ნახაზის მიხედვით არ იქნება სწორი ამის ការგაკეთება, იმიტომ რომ ზუსტ პასუხს ვერ მივიღებთ ძალიან ძალიან მცირე შანსი რომ მივიღოთ. ასეთ დროს ყოველთვის სასურველი არის რა, მოდი მოვიფიქროთ რა შეიძლება იყოს სასურველი ასეთ დროს. გვაქვს ინფორმაცია იმაზე თუ რა ღირს თითო ლიგეგმა, თუ მეულთ მხოლოდ ერთ სესიაზე. სასტელიაგმის დროს 12 ლარი ღირს ეს ყველაფერი ხოლმე, ზირთად გეგმის დროს ღირს 28 ლარი. ცხრილების გამოყენებაც კი არ დაგჭირდება ეს ვიზუალურადაც ჩანს კარგად. რომ 2 ერთსესიაზე დაწვალთ, აჯობებს საცდელი გეგმა. მცადია. ერთსესიაზე ჯობს საცდელი მ. შემდეგ 2 სესიაზეც ისევ საცდელი გეგმა უფრო ნაკლებ დანახარჯს გულისხმობს, ვიდრე ძირთადი. თუმცა უკვე დაახლოებულია მათ მნიშვნელობები, თუ დაგაკვირდებით. 3 სესიის დროს ძირთადი გეგმა ჯერ კიდევ უფრო ზემოთ არის ვიდრე საცდელი, თუმცა ისევ გაცილებით ახლოსაა ძინა შემოყვებიდან შედარებით. სანამ არ მივუვლი რაღაც წერტილს და ისინი ერთმანეთს ნელენ და უახლოვდებიან. ხოლო ეს წერტილი არის იმ სესიების რაოდენობა, როცა ორივე გეგმის დანახარჯი არის ტოლი, ხო? ესე იგი ეს რას ნიშნავს? ხუთ სესიას კი გავს, მაგრამ მაინც მოდი ჩვენ უკეთ შევamazonawsთ ეს. ხუთი სესიის შემთხვევაში გადასახადი იქნება 60 ლარი. ეს ესგორი წინასწარი ინტუიციისავით უფრო არის. ამ წერტილის შემდეგ უკვე მოდის ძირთადი გეგმა, რომელიც უფრო יაფია და საცდელი, რომელიც უფრო זვირია, იმიტომ რომ ნახეთ, საცდელი მოიქცა ძირთადი გეგმის ზემოთ, მათი გრაფიკები. თუ ექვს სესიაზე მივლოთ, ძირთადი გეგმა იქნება უფრო יაფი. ვიდრე საცდელი თუ დაუკვირდებით, ან თუ გამოთვლით, ესე უნდა იყოს, მაგრამ майнц ზუსტად რომ დავადგინოთ სესიების რაოდენობა და დაנהხარჯე ამ წერტილზე, სასურველი არის მიმართოთ алгеბრას, და მათემატიკას. და არ ამხოლოდ ნახაზებს. ანუ toileتش შეფასება ყოველთვის არ არის ზუსტი, კიდევ ძალიან შეიძლება არის ზუსტი. შეიძლება 5.1-ია, ან 60.25, ანუ კაცმა არის. მოკლედ ზუსტი მნიშვნელობა რომ გავიგოთ, ზუსტად რომ შევაფასოთ, ძალიან ძალიან სასურველი არის და ალბათ აუცilableც არის. რომ მიმართოთ ალგებრას, ანუ მათემატიკურ ჩანაწერებს და განტოლებებს. შეგვიძლია ვიპოვოთ S-ის ანუ წესების რაოდენობა, როცა გეგმების გადასახადით ტოლი არის უბრალოდ ზirrithati გეგმის გადასახადით ტოლია 100 გეგმის გადასახადით. ჩვენი გადასახადი იქნება 20 ლარს + 8rS, ეს იქნება ზirrithati გეგმა, 20 ლარს + 8rS. ეს შეგახსენებთ, რომ არის ის რა, ვეძებთ იმ რაოდენობას, რა რაოდენობისასაც ტოლია S2 გეგმის გადასახადით. ხოლო 100 გეგმის გადასახადით იქნება უბრალოდ 12S. და ჩვენ ისეთეს წვეძებთ, როცა ეს ორი ნიშნულობა ტოლია. ანუ ესენი ერთმანეთს უნდა გავუტოლოთ. ძალიან მარტივი და ესეთი. კარგი ლოგიკა. ამdense ეს ის დროს, გეგმის მიუხვედავთ, გადაвихდით ერთნაირ ფასს. ანუ პირობას ვადგენთ, რომ ისინი ტოლი. თუ გაინტერესებს ესი, როცა 12x23 20+8-ეს, უბრალოდ უნდა ჩავატაროთ მათემატიკური მანიპულაციები და ეს ყველაფერი თავისით მოგცემს პასუხს. შეوادგინეთ ერთ უცნობიანი განტოლება, მეტი არაფერია ეს. ახლა მოდი დაფიქრდით. როგორი მოხსნათ ეს განტოლება? მე მგონი ნაცნობი სახე აქვს. გვინდა რომ ჯერ ეს იმოაქციოთ ერთ მხარეს განტოლების, ან და შემდეგ მარტო ესი გამოვყოთ. ესე იგი, ესიანი წევრები უნდა მოაქციოთ ერთ მხარეს. ნუ, ხოდე, სხვადასხვა გზები არსებობს ასეთი ალგებრული გამოსახულებების ამოსახსნელად. მაგრამ ნუ მარტივ გზას მიმართოთ ტრადიციულს, ესები გადავალოთ ერთ მხარეს. ამ შემთხვევაში უფრო მარტივი ახსაქმელი იქნება თუ მარჯვენა მხარეს გადავიტანთ ესიან წევრებს. ფარემ უფრო დიდი ესიანი წევრი მარჯვნივ გვაქვს და 20 მარცხნივ გადავიტანოთ. კარგი, როგორ მოვშოროთ ეხლა 8 ესი მარცხენა მხარეს? ნუ მარტივად ორსავე მხარეს დაუმატებთ 8, უბრალოდ გამოაკლებთ 8-ს. მარცხნივ რომ გამოაკლებთ 8-ს, გაქრება 8-ი და წოლობა რომ არ დაირღოს, მარჯვენა მხარესაც გამოაკლებთ იგივე მნიშვნელობას, ანუ 8-ს. ერთხელ ისე შევცვلت მხოლოდ წოლობა დაირღება, ხომ? გახსოვთ ალბათ. ამიტომ ორსავე მხარეს ვაკლებთ 1.2 რიცხვის. კარგი. ამის თავიდან ასაცილებლად ესეი გამოაკლებთ მარჯვენა მხარესაც იგივე ზუსტად, მარცხნივ დაგრჩება 0, იმიტომ რომ 8-ს გამოაკლებთ თავისთავად ფაქტობრივად, ანუ 8-ს გამოაკლებთ 8-ს. ესე იგი მარცხნივ დაკრჩება მხოლოდ 20. მარცხნივ დაკრჩება მხოლოდ 20, ხოლო მარჯვნივ დაკრჩება 12 एस-ისა და 8 एस-ის სხვაობა. 12 რაღაცას რომ გამოვაკლოთ 8 რაღაცა, უნდა მოკვდეს 4 რაღაცა. ესე იგი 12 एस-ს გამოკლებული 8 एस-ი, ტოლი უნდა იყოს 4 एस-ის. მივიღეთ კიდევ უფრო მარტივი სახე ამ განტოლების, რომ 20 უდრის 4 एस-ს, ან 4 एस უდრის 20. სულ ერთია როგორც თქვენებოთ. ახლოს ვართ ამ ხსნასთან ძალიან გვინდა უბრალოდ S-ს დაარჩეს განტოლების ერთ ხარეს ყოველგვარი კოეფიციენტის გარეშე ანუ მომრავლის გარეშე ამისთვის ორივე ხარე გავყოფოთ 4-ზე ორივე ხარეს თუ გავყოფთ 4-ზე რა მოხდება S-იან ხარეს სადაც 4 გვაქვს აღარ გვეკინება უბრალოდ იმიტომ რომ გაიყოფა 4-ზე ამ თავის თავზე და მარცხენა ხარესაც გაიყოფა 4-ზე ნიშნულობა რას მივიღებთ მარცხენა ხარეს 20 ვყოფთ 4-ზე მარჯვნი როგორ თუ გიტ უბრალოდ გაბათილდება მარტივად ხოლო მარცხენა ხარეს 20 გაყოფილი 4-ზე არის რაც მოგცემს უბრალოდ 5-ს ესე იგი s s ოლი ყოფილი 5-ის 20 გაყოფილი 4-ზე არის 5-ის ტოლი. და ნუ თვალის შეფასებისასაც კი ასე თუ ისე მოახერხდებით მიზანში თითქოს რომ 5 იყო, მაგრამ ძალიან ძალიან კარგი თქვენ თვითონ შეamazonawsთ ეს ალგებრულად. აუცილებლად ყოველთვის ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თვალი ყოველთვის ესეთ ყოველთვის არ, მაგრამ ძალიან დიდებოთობით ასეთ რაღაცებს მოგვატყობთ. ერთი გეგმის საფასურის გაგებაც გვეყოფა, რადგან ორივე ერთნაირია. და გამოდის რომ 5-ს თელი გეგმის დროს 5-ის სესიისას გადასახადი იქნება. 12 * 5 = 60. ანუ როგორც ხედავთ ნახეთ მოცემულობასაც თუ გაყევით 12 12-ზე ზარდე ზუსტად მაგ შედეგს მიიღებთ. ესე იგი C იქნება 60-ი სტოლი როცა 5 სესია გვაქვს, ანუ 12 ჯერ 5 სტოლი. ეს არის სრული ღირებულობა ერთისთვის განმავლობაში. ესე იგი 5 სესიაში და ამის მსგავსად ძირითადად გეგმაშიც, ძირითადად გეგმაშიც 5 როცა იქნება სესების რაოდენობა, გადასახათი იქნება 60 სტოლი. თუ შევამოწმებთ, მიიღებთ რომ ნამდვილად ასეა. ახეთ 20-ს რომ დაუმატოთ 8 ჯერ 5, 20-ს რომ დაუმატოთ 8 ჯერ 5, ეს იგივეა რაც 20 დაუმატოთ 40 ანუ 60. თუ მაინც ძნობის მოყოლება გაწუხებთ, შეგიძლიათ შეამოწმოთ კიდევ უფრო აა 8 ესი ჩანაცვლოთ, უпросто რვიანთან ესი ჩანაცვლოთ 5-ით და ზუსტად მერასთქვის გამოვა 20 დაუმატებთ 8 ჯერ 5-ს. კარგი, ორი 8-ი გგმის დროს ეს იგი ხუთი ესი ისთვის გვიწევს გადაвихადოთ 60 ლარი. ეს არის ზღრული წერტილი, სადაც ორივე გეგმის გადასახად ერთმანეთს უძრის ერთთვის განლობაში. რადგან საწწრელი გრაფიკი, საწწრელი გეგმის გრაფიკი უფრო დახრილი არის, მის გამოყენება შემდეგ უკვე უფრო ძვირი ხდება. ნახეთ, უფრო ზევით მიდის ვიდრე ძირითად გეგმის გრაფიკი. ესე იგი, რა გავარკვევით, რომელი გეგმის გამოყენება ჯობს? Ну, პასუხი მივიღეთ საკმაოდ საინტერესო. თუ ოპირებთ, რომ ვიაროთ ხუთ სესიაზე ნაკლები, აა, მოკლედ ხუთ, ხუთ სესიაზე ნაკლებ სესიას თუ დავესწარით, ასე ვიტყვი. машин ჯობს სატელიგამ გამოვიყენოთ იმიტომ რომ ნაკლები გვექნება გადასახადი ერთთვის განმავლობაში ხუთ სესიაზე მეტჯერ თუ გინდა მისვლა მაშინ ზਿਰერთადი გეგმა უფრო იაფი გამოდის საბოლოო ჯამში და თუ გინდა რომ ზუსტად ხუთჯერ მივიდეთ მაშინ სულ ერთი არის რომ გეგმას ავირჩევთ იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში საფასური იგი იქნება ერთი და იგივე